The occupation of the euro integration, საქართველოს საგარეო პოლიტიკური კურსის ორი უმთავრესი პრიორიტეტი უცვლელია. დავით ზალკალიანმა მინისტრის საათის ფორმატში პარლამენტში მოხსენება წარადგინა და დეპუტატების კითხვებსაც უპასუხა. Ქვეყნის მთავარმა დიპლომატმა ის 10 კონკრეტული ამოცანა დაასახელა, რომელთა შესრულებაც უწყების უახლოესი გეგმაა. Კეთილ ხაშაკაშვილი გვერდება საკანონმდებლო ორგანოდან პირდაპირ ეთერში კეთილისმეთ. Საგარეო საქმეთა მინისტრმა მოხსენება პარლამენტში დაიწყო ქვეყნის მთავარ გამოწვევაზე საუბრით. Მან თქვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ შექმნილია სპეციალური კომისია და ძალიან მალე მზად იქნება დეოკუპაციის კონკრეტული სტრატეგია. Გარდა ამისა, დავით ზალკალიანმა ისაუბრა 10 კონკრეტულ მიზანზე, რომელიც გაწერილია წლიანი სამოქმედო გეგმის ფარგლებში და რომელიც ქვეყანას აქვს საგარეო პოლიტიკის მიმართულებით. Ამ მიზნებს შორის ნომერ პირველი, რა თქმა უნდა, არის დეოკუპაცია, ასევე ნატოში გაწევრიანება და 2024 წელს განაცხადის გაკეთება ევროკავშირის წევრობაზე. Სხდომის დასრულების შემდეგ საგარეო საქმეთა მინისტრმა ჟურნალისტებთან კიდევ ერთხელ ისაუბრა ოპოზიციის ბრალდებაზე, თითქოს ქვეყანამ დასავლურ კურს გადაუხვია. დავით ზალკალიანი ამბობს, რომ ეს არის აბსურდული ბრალდება და ამ ბრალდების საპირისპიროდ მან კონკრეტული ფაქტები და მაგალითები მოიყვანა. Ძირითადი მიმართულებებიდან უმთავრესი, რა თქმა უნდა, არის დაკავშირებული დეოკუპაციასთან და დეოკუპაციის პროცესის შეუქცევადობასთან. მეორე მიმართულება უმთავრესი არის დაკავშირებული ევროკავშირში ინტეგრაციასთან, ჩვენს ამბიციურ გეგმასთან გაკეთდეს განაცხადი 24 წელს წევრობასთან დაკავშირებით. მესამე მიმართულება არის ნატოში ინტეგრაცია და საბოლოოდ გაწევრიანება ნატოში. Სად არის ის ფაქტები, რომელიც ადასტურებს ჩვენს გადახვევას ანტიდასავლური კურსიდან? ფაქტები აბსოლუტურად საწინააღმდეგოს მეტყველებს. Ის, რომ საქართველოს აქვს თავისუფალი ვაჭრობა ევროკავშირთან, ის, რომ ჩვენ გვაქვს ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი ვაჭრობა, სავიზო ლიბერალიზაცია, ის, რომ გვაქვს ასოცირების შეთანხმება, ის, რომ საქართველო არის ყველაზე წარმატებული ასპირანტი ნატოს წევრი ქვეყანა, შეიძლება რომ ქვეყანამ, რომელმაც გადაუხვია დასავლურ კურს, იმ ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრი მიიპატიჟონ ნატოს მინისტერიალს. Როგორ წარმოგიდგენიათ, ხელისუფლება, მთავრობა გადაუხვიოს კურს, რომელსაც მხარს უჭერს ქვეყნის მოსახლეობის 75%-ზე მეტი? ხო, დასრულებულია ის მთავრობა ნებისმიერ დროს და ამაზე არის პასუხი ასევე გაცემული ყველა იმ არჩევნებით, რომელიც 9 წლის განმავლობაში ჩატარდა, 8 არჩევნები ჩატარდა. ყველა არჩევნების წინ ოპონენტები ამ ნარატივს იყენებდნენ იმისთვის, რომ მიეღწიათ გამარჯვებისთვის და 8-ვე არჩევნებში დამარცხდნენ. დავით ზალკალიანის მოხსენება შეაფასეს დეპუტატებმა. საპარლამენტო უმრავლესობის წევრები ამბობენ, რომ საგარეო საქმეთა მინისტრმა ძალიან ბევრ მნიშვნელოვან საკითხზე გაამახვილა ყურადღება, მათ შორის 3+3 ფორმატზე მოისმინეს მისგან ძალიან მკაფიო განმარტება. საგარეო საქმეთა მინისტრი ამბობს, რომ ქვეყანა არ იქნება იმ პლატფორმის მონაწილე, სადაც ოკუპანტი ქვეყანა მონაწილეობს. Ეს არის დასავლეთზე ორიენტირებული ქვეყანა და ჩვენი მომავალი, ჩვენი საზოგადოების უდიდესი ნაწილის გადაწყვეტილებით და ჩვენი ხელისუფლებით, რომელსაც საზოგადოების უმრავლესობა უჭერს მხარს, არის სწორედ დასავლურ ოჯახში. შესაბამისად, ამ საკითხებზე იყო, რა თქმა უნდა, ძირითადი აქცენტები გაკეთებული. Მე გავამახვილე ყურადღება 3+3 ფორმატზე, რასაც არასწორი ინტერპრეტაციები მიზანმიმართულად მოყვა ოპოზიციის რადიკალური ფრთის მხრიდან და დღეს მინისტრმა ძალიან კაფიოთ კიდევ ერთხელ განმარტა, რომ მან თურქ, აზერბაიჯანელ, ირანელ და სომეხ კოლეგებს აუხსნა, რატომ ვერ გახდება საქართველო ამ პლატფორმის მონაწილე და რატომ ვერ მიიღებს ამაში მონაწილეობას, სანამ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა არ იქნება, ასე ვთქვათ, აღდგენილი და რუსეთი აღიარების პოლიტიკას უკან არ წაიღებს. ჩვენი დიპლომატია საკმაოდ კარგად ახერხებს იმ საფრთხეების პრევენციას, რომელიც რუსეთის მუშაობის შედეგად მოდის ხოლმე სხვადასხვა ქვეყნებიდან და ასევე ამაში ჩვენ ძალიან აქტიურად გვეხმარებიან ჩვენი პარტნიორები იმ ფონზე, რადგანაც რადიკალური ოპოზიცია მუდმივ ისტერიკაშია ჩვენ საგარეო პოლიტიკურ კურსთან დაკავშირებით და მოსახლეობას, ასე ვთქვათ, ყალბი ამბებით და ყალბი ახალი დეზინფორმაციული ნარატივებით კვებავს თითქოს საქართველოს გაქრა რადარებიდან და საქართველოს პატივს აღარცემენ საერთაშორისო საზოგადოებაში. აი ამ ფონზე, როდესაც საგარეო საქმეთა მინისტრი მთელი დღის განმავლობაში იყო პარლამენტში და პასუხობდა დეპუტატების კითხვებს, ისინი საერთოდ არ იყვნენ წარმოდგენილნი პარლამენტში. აი ეს ადასტურებს იმას, რომ მათი, ასე ვთქვათ, ფსევდო პატრიოტიზმი და ყალბი ზრუნვა საქართველოზე არის უბრალოდ მათი პოლიტიკური თამაშის ნაწილი.
დავით ზალკალიანი დეპუტატების წინაშე ministris საათის ფორმატ შეიძლება წარსდგა, მას შემდეგ რაც მან საკუთარი მოხსენება დაასრულა, უკვე დეპუტატები შეკითხვებს უპასუხა.